გამარჯობათ, მეგობრებო, ვინც არ მიცნობს, მე მქვია საშკა ოგანეზოვი. დღევანდელ ვიდეოში მე მინდა იმაზე ვისაუბროთ, რომ დიდი ფული მოიპოვება ძალიან მარტივად და სახალისოდ. რატომ საერთოდ გვიმჩნდება ის აზრი, რომ დიდი ფული მაინცა და მაინც უნდა მოვიპაროთ, ან დიდი შრომით უნდა მოვიპოვოთ? იმიტომ რომ ჩვენ ესე გვასწავლეს და იმისათვის რომ გავთავისუფლდეთ ხო ამ მავნე და შხამიანი ტყუილისგან, ჩვენ ჯერ ფსიქოლოგიურ დონეზე უნდა გავაცნობიეროთ, რომ დიდი ფული მოიპოვება ძალიან მარტივად და სახალისოდ და მერე ის, რასაც ჩვენ მიხვდით, ხო, უნდა დავნეგოთ პრაქტიკაში. აი ეს არის რისი თქმაც მინდოდა დღეს. გამოიყენეთ ეს ვიდეო, ეს ჩემი რჩევა და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. მეგობრებო. ხო, ბოდიში, დამამწვდა მეთქვა. თუ გეზარებათ დალაიქეთ და გააზიარეთ ეს ვიდეო. გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.